მამაო, მე შევცოდე. ნება მივეცი შეყვარებულს. ხომ ხვდებით? მშვიდად, გოგონი. თქვენ მასთან ერთად იწექით? არა, იცით, მთლად მასეც არ იყო. თავიდან მან მხოლოდ მაკოცა და კარგი, მაგაზე არ ინერვიულო. კოცნა გრეხი არ არის და თქვენ მეტი არაფერი გაგიკეთებიათ? მთლად არა. თავიდან მან მთხოვა, რომ მისი ხელი დამედო მუხლებზე. აჰა, და კიდევ? შემდეგ კი მან თავისი თითები შემიყო. ოჰო, თითები მაგარია. ამის შემდეგ მან გამხადა ტანსაცმელი. ვიცი ცუდია, მაგრამ ეს მე მომეწონა. ეგ ვის არ მოეწონებოდა შე ბოზო. გამიგეთ, წინააღმდეგობა ვერ გავუწიე და ამის შემდეგ შემდეგ რა? შემდეგ რა ამოღერღე? და შემდეგ დედა შემოვიდა ოთახში. ოხ, ეგ ძუკნა. ისიო რა ქვია, მუსიკო მიცოლა მეიწონეთ ვინმე და გააზიარეთო..